მოგესალმებით, მე ვიმყოფები მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში ქალბატონ რუსუდან ბოლქვაძის საგრიმიოროსთან. ჩვენ დღეს გავიცნობთ ქალბატონი რუსუდანის გმირ იანგაროზას სპექტაკლიდან ჩვენი პატარა ქალაქი. როგორც ქალბატონმა რუსუდანმა გაგვიმხილა, ის პერიოდულად მის გმირს იანგაროზას უთმობს საგრიმიოროს და დღეს სწორედ იანგაროზას გავესაუბრებით. ვინ არის? Მობძანდი, მობძანდი. აბა. როგორ ჩანდებით, ქალბატონ იანგაროზა? აი, მადლობთ. ვცდილობ, რომ ახალგაზრდულად ვიყო. სანამ სხვა თემებს შევეხებით, ჯერ რას გვეტყვით რუსუდან ბოლქვაძეზე? ოო. ეგ მსახიობი როა? მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ ეგ პირველად ჩამოვიდა ქუთაისში, როდესაც უკვე ნათამაშები ჰქონდა სპექტაკლში. მე მთამაშობდა იქ. ხო და ახლა მუშაობდა ეს ბავში ამ როლზე. თურმე მე შემხვდა. თურმე ქუთაისში არ იყო ნამყოფი. წარმოდგენაც არ ჰქონდა. და თურმე ესე დადიოდა და ქუჩაში ეძებდა თავის წარმოსახულ პერსონაჟს. და ხედავ დაბორიალობს იქ ქუჩებში რაღაცა, ვიწრო ქუჩებში, ტელმანის ქუჩას ეძებდა, რაღაცას ეძებდა. აი ესე გავიცანი. მერე სცენაზე რო ითამაშეს, ჩამოიტანეს ეგ სპექტაკლი მერე ჩვენთან ქუთაისში და სცენაზე რო ითამაშეს, მაყურებელი სუცნობდა ყველას. რო გამოვიდა სცენაზე, მაყურებელი დარბაზში ამბობდა: ეგე ჯაფარიძის ქვრივი, ჯაფარიძის ქვრივი. ეს ხელთათმანები უკვე შემომეხალა ამის ხელზე. ვკებსავ, მაგრამ უკვე ვეღარ უძლებს. და მაინც იხევა, მაგრამ მე მაინც მაცვია. ეს გულსაბნევი თვითონ რაფიელმა მაჩუკა. ამ გულსაბნევს თავისი ისტორია აქვს. და რაფიელმა ანდერძით დამიტოვა. ანდერძი. აქვს აქ ეს ანდერძი. ეს პატარა უბის წიგნაკი სხვათა შორის ძალიან ძველია. ბაბუა ჩემის ნაქონი არის. ხო და აქ მაქვს ანდერძიც და ორი პატარა წერილი მაქვს რაფიელის. მაგრამ მომიტევეთ და ვერ წაგიკითხავთ. ანდერძი შემიძლია წაგიკითხოთ. აი. ალმასის თლიან გულსაბნევს, რომელიც პეტერბურგში სტუდენტობისას შევიძინე და ჩემი ცხოვრების განუყრელი თანამგზავრი და ერთადერთი მესაიდუმლე იყო იანგაროზა ჯაფარიძის გაცნობამდე. ამიტომაც ძალიან მინდა, რომ ჩემი გარდაცვალების შემდეგ ისინი ერთმანეთს უსებდნენ უჩვენობას. აი, თქვენ გესმით, როგორი პოეტური სულის ადამიანი იყო, სიყვარული არის მთავარი ამ ქვეყანაზე. ის, რომ სანამ ადამიანი ცოცხალია, მას არაფერი არ ესმის. შევეცადოთ, რომ სიცოცხლეშივე გვახსოვდეს, რა ძვირფასია სიცოცხლე. და ერთმანეთის სიცოცხლეს მოუფრთხილდეთ. დრომოვა და ყველა გავიგებთ ამას. სილამაზე დაიბადა სილამაზისთვის. ამ ქვეყანაზე რაჯობია ბედნიერებას? მხოლოდ სილამაზეშია ჰარმონია და ცხოვრების შინაარსი. Yes, I'll say more.